სად და როგორ არის დაზღვეული დეპოზიტები, როგორ მუშაობს დეპოზიტების დაზღვევის სისტემა და რამდენად ვუახლოვდებით ევროპულ სტანდარტებს? როდიდან მოხდება სისტემის მანდატის გაფართოება კანონის ამოქმედებიდან დღემდე, დადგა თუ არა სადაზღვევო შემთხვევა და როგორია სტატისტიკა? პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. გამარჯობა, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია დაზღვევის სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან თოდუა, რომელიც ასევე ისაუბრებს სააგენტოს 2024 წლის წლიურ ანგარიშზე, რომელიც პარლამენტში უკვე განიხილეს. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიქსში. ბატონო ლევან, გამარჯობათ. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვითმობთ დროს და ხართ გადაცემის სტუმარი. მადლობა თქვენ, მივესალმები თქვენ მსმენელს. მის მიუხედავად, რომ ეს სისტემა უკვე 2018 წლიდან მოქმედებს, ალბათ კარგი იქნება, რომ ჩვენ მსმენელს და მაყურებელს შევახსენოთ, როგორ მუშაობს დეპოზიტები, ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ის რომ დავუშვათ თითოეული ჩვენგანის ბანკში განთავსებული ნებისმიერი თანხა არის თუ არა დაზღვეული. კი ბატონო, საინტერესოა და სასარგებლოც არის, რომ გავახსენოთ ჩვენს მსმენელს, რას წარმოადგენს ზოგადად ეს სისტემა. მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება იყოს ინფორმირებული ამ სისტემის შესახებ, ერთგვარად ეს ინფორმირებულობა განაპირობებს ამ სისტემის წარმატებასაც, ასე ვთქვათ. თავისთავად. დიახ, ესე იგი, რას წარმოადგენს ეს სისტემა? ეს სისტემა მოქმედებს ძალიან ბევრ ქვეყანაში. ფინანსური სტაბილურობის კუთხით ერთ-ერთი კარგი ინსტრუმენტი არის და ყველა განვითარებულ ქვეყანაში არის პრინციპში 150 ქვეყანაზე მეტ 150 მეტ ქვეყანაში არის ესე იგი ეს სისტემა წარმოდგენილი. ეს სისტემა აზღვევს კომერციულ ბანკებში დეპოზიტორების დეპოზიტებს, ასე ვთქვათ. ეს ეხება როგორც ფიზიკურ პირებს, ასევე იურიდიულ პირებს. რას ნიშნავს ეხლა ეს? ჩვენ როცა დეპოზიტებზე ვსაუბრობთ, არ ვგულისხმობთ, რომ რაიმე კონკრეტულ პროდუქტს ნებისმიერი დადებითი ბალანსი, რომელიც კი არსებობს. ხელფასი, ანაბარი, ნებისმიერი. კი, ანგარიშზე არსებული. ანუ დეპოზიტი მაინც ასოცირდება იმაზე შენატანთან და ამ შემთხვევაში საუბარია ნებისმიერ. ნებისმიერ დადებით, ამიტომ ვუსვამთ ხოლმე ხაზს, რომ ეს არ არის რაღაცა პროდუქტი, ან რაღაც კონკრეტული დეპოზიტია შენატანი, ნებისმიერი მოქალაქეს ან ფიზიკურ თუ იურიდიულ პირს, რომელსაც გააჩნია რაღაცა გარკვეული თანხა კომერციულ ბანკში, მიმდინარე ანგარიშზეც, ეს მაინდა-მაინც სადეპოზიტო ან ვადიანი დეპოზიტი არ უნდა იყოს, ეს თანხები დაზღვეული არის თითოეულ პიროვნებაზე, თითოეულ ბანკში, დღეს უკვე 30,000 ლარის ფარგლებში, ანუ 30,000 ლარამდე. ანუ სხვადასხვა ბანკში თუ აქვს ყველგან 30. ყველგან 30,000, თუ ვთქვათ, მაგალითს ხშირად ვხმარობთ ხოლმე ამ მაგალითს, თუ მაგალითად 90,000 ლარი აქვს ბანკებში განთავსებული და სამ ბანკში აქვს გადანაწილებული მაგალითად მოქალაქეს, სამივე, ესე იგი 30, 30 და 30 იქნება დაზღვეული. შესაბამისად, ამას როცა ვამბობთ ერთ ბანკში, ვგულისხმობთ კონკრეტულად ერთ ბანკში არსებულ თანხას. მეორე ბანკშიც, რა თქმა უნდა, იგივე პიროვნებას თუ აქვს განთავსებული, მისი თანხებიც, ასე ვთქვათ, ანუ იურიდიულ პირების შემთხვევაშიც იგივე პრინციპი იგივე პრინციპი, ერთნაირი პრინციპი, არანაირი განსხვავება არ არის ფიზიკურ და იურიდიულ პირებს შორის სისტემის მიერ. როგორ მუშაობს ეს სისტემა? ესე იგი, როდესაც კომერციული ბანკი იღებს ლიცენზიას, კომერციული და მიკრობანკი უკვე იღებს ლიცენზიას, ის ავტომატურად კანონი ავალდებულებს, ავტომატურად ერთვება ამ სისტემაში და კომერციული ბანკი იხდის სავალდებულო შენატანს. ეს მინდა აღვნიშნო, რომ ეს, ესე იგი, თვითონ დეპოზიტორების არანაირი გადახდა, არც რაიმე, ვთქვათ, პროცედურის გავლა და ასე შემდეგ არ ჭირდება, ავტომატურად ყველა დეპოზიტორის თანხა არის დაზღვეული. ანუ მომსახურებაში გაყავს ალბათ ეს მერე ბანკს? არა, ანუ ეს პირდაპირ ბმა ესე არ არის, რა თქმა უნდა, ამიტომ ამას ხაზგასმით მინდა რომ აღვნიშნო, რომ ესე იგი ეს დეპოზიტორს არ ეკისრება ამის ვალდებულება, რაიმე თანხა გადაიხადოს. ამას ბანკი იხდის სავალდებულო შენატანების შენატანების სახით, რომელიც გამოითვლება დაზღვეული დეპოზიტების ოდენობიდან გარკვეული პროცენტი. ნუ შეგვიძლია ვთქვათ რამდენია ეს? კი, ეს არის ლარში არის 0.67 მეათასედი და 0.1 მეათედი ეროვნულ ვალუტაში 0.067, ესე უფრო გასაგებიო იყოს და 0.1 არის უცხოურ ვალუტაში. არა უმეტეს, ეს ხო ცვლადი არის პირობითად, ანუ ვიღაცას შეიძლება დღეს აქვს 30,000 და ხვალ არ ქონდეს, ქონდეს 10,000. ანუ ამას როგორ არეგულირებს ეს სისტემა? ამას ნახეთ, არის ანგარიშგების ფორმები, სპეციალური ანგარიშგება არის, რომლის მიხედვითაც ბანკი წარადგინს ამ ანგარიშგებას ჩვენ სააგენტოში და აქედან ხდება დაანგარიშება ყოველი თვის ბოლოს რა დეპოზიტები აქვთ კომერციულ ბანკებში განთავსებული, იმის მიხედვით ინფორმაციას წარადგენს და იქიდან გამოითვლება უკვე რა თანხა აქვს. აი მე რო პროცენტები აღვნიშნე, ეს არის. არაუმეტეს ამ თანხისა შეიძლება რომ გადავახდევინოთ, მაგრამ რეალურად ამაზე ნაკლებ პროცენტს იხდიან ბანკები. კარგით, ანუ 2018 წლიდან მოქმედებს ეს სისტემა და პრინციპში უკვე 7 წელი გავიდა და აი სად ვიყავით და დღეს სად ვართ? კი ბატონო, ამ 7 წლის განმავლობაში საკმაოდ ესე იგი წარმატებული ნაბიჯები გადავდგით, ასე რომ ვთქვათ, როდესაც ჩვენ სისტემა ჩავრთეთ და დაიწყო ამ სისტემის მოქმედება, მაშინ მხოლოდ ფიზიკური პირები იყვნენ დაზღვეულები და ზღვარი იყო სადაზღვევო ზღვარი მხოლოდ 5000 ლარი. შემდეგ, ესე იგი 2022 წლიდან უკვე იურიდიული პირებიც ჩაერთვნენ, 15000 ლარამდე მოხდა ზღვრის სადაზღვევო ზღვრის გაზრდა და აი უკვე 24 წლის 1 იანვრიდან უკვე 30000, ასე ვთქვათ, 30000 ლარზე ავწიეთ ეს სადაზღვევო ზღვარი, რაც საკმაოდ ესეთი კარგი ნაბიჯები იქნა გადადგმული. და მოსალოდნელია, რომ ეს ზღვარი გაიზარდოს? აუცილებლად, მომავალში აუცილებლად გავზრდით ამ ზღვარს. ჯერჯერობით არ გადაგვიხედია, ამასთან დაკავშირებით არ გადაგვიდგამს რაიმე მოქმედებები არ დაგვიწვია. ალბათ 26-დან უკვე დავიწყებთ ამაზე ფიქრს, ვნახოთ, ბანკებთანაც გვექნება ამასთან დაკავშირებით კომუნიკაცია აუცილებლად და ნუ 27-დან ეს ჩვენ ეს გაცხადებული გეგმა არ არის, ასე რომ ვთქვათ, და დამტკიცებული, უბრალოდ ჩვენი ვარაუდით 27-დან შეიძლება უკვე რომ ვთქვათ, დავიწყოთ ფიქრი მომავალში უკვე გაზრდაზე, ანუ 27-დან სადღაც შემდეგი ნაბიჯი ალბათ ჩვენი ვარაუდით 50000 ლარი შეიძლება იყოს. ნუ ნახავთ ეს კონსულტაციების და არსებული სიტუაციიდან ანუ თქვენ ახსენეთ ეხლა კომერციული ბანკები და ასევე მიკრობანკები. გარკვეული ანგარიშვალდებულება ამ სააგენტოს მისამართით, ანუ მონიტორინგი თუ ხდება, ანუ რამდენად გააქვთ თქვენ წვდომა ამ ყველაფერზე, რომ დავუშვათ ბანკი გაძლევთ ზუსტ ინფორმაციას, ანუ ეს როგორ მუშაობს ეს პროცესი? კი, ნუ ეს ესე იგი ძირითადად ჩვენ ვეყრდნობით ბანკების მიერ წარმოდგენილ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, და წარმოდგენილი ინფორმაციის შესაბამისად ხდება გამოთვლა და ნუ უკვე ამ გადასახდელი თანხის მონიტორინგი, რა თქმა უნდა, ჩვენს მიერ ხდება, მაგრამ ჩვენ კანონ მანდატის ფარგლებში გვაქვს იმის უფლება, რომ ესე იგი შევამოწმოთ, ასე ვთქვათ, ბანკები, ვახდენთ კიდევაც პერიოდულად ყოფილა თუ არა რაიმე გადაცდომა? არაფერი ისეთი გადაცდომა არ ყოფილა მნიშვნელოვანი ამ მხრივ, ყველაფერი ასე ვთქვათ, კარგად ბანკების არანაირი ინტერესი არ აქვთ, ასე ვთქვათ, აი აქ რაიმე არასწორი ინფორმაცია რომ მოგვაწოდონ და არანაირი ინციდენტს ესეთი ადგილი არ ქონია რაღაც. რამდენია ეხლა დეპოზიტების მართვის ფონდი? დეპოზიტების ფონდი ეხლა არის 300 მილიონ ლარამდე. გაზრდილია ეს? ანუ წინა წლებს თუ ავიღებთ? რა თქმა უნდა, გაზრდილი არის, ესე იგი მაგალითად თუ წინა წელს ავიღებთ 2024-ში 60 მილიონ ლარზე მეტი იყო სავალდებულო შენატანების სახით მიღებული თანხები, პლუს ჩვენ ამ თანხებს შემდეგ ვანთავსებთ სახაზინო ვალდებულებებში, ასე ვთქვათ, ფინანსურ ინსტრუმენტებში ვაბანდებთ, ძირითადად კი არა და მარტო მხოლოდ და მხოლოდ ამ ეტაპზე სახაზინო ვალდებულებებს ვყიდულობთ. ეროვნულ ბანკში არ არის განთავსებული? ეროვნულ ბანკში არის ანგარიში, თუ ვთქვათ, თავისუფალი ნაშთი გვაქვს, არ მოხდა ვთქვათ, ფასიან ქაღალდებში ამის ინვესტირება, ეროვნული ბანკიც, რა თქმა უნდა, გარკვეულ პროცენტს გვარიცხავს ამ თანხას. ანუ ეს ფული ესე არ დევს ისე უქმად, რომ ვთქვათ, ბრჭყალებში და ამას ერიცხება გარკვეული. და ეს 300 მილიონი რაც თქვით, სარგებლის ჩათვლით არის? სარგებლის ჩათვლით არის, და დაახლოებით წელიწადში რამდენია სარგებელი საშუალოდ? საშუალო არის 8.5% არის სარგებლიანობა რო ავიღოთ, ესე 8.5-ზე მეტია, ხო? არაუმეტეს ცხრისა. და დავუშვათ სხვაგან განთავსებაზე, სხვა მხრივ რო გამოვიყენოთ ეს და გამოიყენოთ ეს სახელმწიფომ ეს თანხა პროექტებში, რაღაც ეს შეზღუდვა არსებობს. ეს შეზღუდვა არის. მხოლოდ და მხოლოდ ჯერჯერობით ესეთი რამე მხოლოდ ფასიან ქაღალდებში. დიახ, მხოლოდ ფასიან ქაღალდებში და ისიც ეხლა ჩვენ მართალი გითხრათ არა ვართ მაინდამაინც მოგებაზე ორიენტირებული, ჩვენი მთავარი პრინციპი არის მოვახდინოთ ინვესტირება ნაკლებად რისკიანში. და ასევე მაღალი ლიკვიდობის მქონე ფასიან ქაღალდებში და ჩვენი სტრატეგიით, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ სამართლ საბჭოს უთანხმებთ, ეს არის ჯერჯერობით სახელმწიფო. ანუ როგორ იმართება საერთოდ ეს სისტემა, სააგენტო როგორ იმართება, ვინ იღებს გადაწყვეტილებას და ვინ არიან ამ სამეთვალყურეო საბჭოს წევრები? კი ბატონო, ესე იგი სააგენტო არის კანონით შექმნილი დამოუკიდებელი სააგენტო, რომელსაც ზედამხედველობს, ასე ვთქვათ, სამეთვალყურეო საბჭო. სამეთვალყურეო საბჭოში არის ხუთი წევრი წარმოდგენილი ეს არის ფინანსთა მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და ორი დამოუკიდებელი წევრი, რომელსაც ირჩევენ თვითონ კომერციული ბანკები არჩევნების გზით. ასე არ და ანუ როგორ ხდება, ანუ რამდენ ხანში ერთხელ იკრიბება ეს საბჭო, ანუ მხოლოდ გადაწყვეტილებების შეთანხმების მომენტში ხდება თუ როგორ არის? აი სისტემა როგორ მუშაობს? სისტემა მუშაობს შემდეგნაირად. კვარტალში ერთხელ მაინც უნდა შეიკრიბოს მინიმუმ, ეს ასე დადგენილი წესი არის კანონმდებლობით. თუმცა შეზღუდული არ არის, ვთქვათ, რაიმე საკითხი არის გადასაწყვეტი ისეთი, რომელშიც აუცილებელი არის, რომ ჩაერთვას სამეთვალყურეო საბჭო, ჩვენ შეგვიძლია სამეთვალყურეო საბჭო მოვიწვიოთ ჩვენი ინიციატივით, ან სამეთვალყურეო საბჭოს რომელიმე წევრმაც მისი ინიციატივით მოიწვიოს და საკითხები, რომლებსაც ესე იგი საჭიროებს სამეთვალყურეო საბჭოს გადაწყვეტილება, ხმათა უმრავლესობის გზით ხდება გადაწყვეტილებების მიღება. თქვენ, როდესაც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში იყო განხილვა 2024 წლის ანგარიშის, თქვით ასეთი რამ, რომ დღეისათვის სრულად დაზღვეულია დეპოზიტორი ფიზიკური პირების 98% და იურიდიული პირების 90%. აქედან დანარჩენი 2% და იქიდან დანარჩენი 10% ძალიან დიდ თანხებზეა საუბარი? კი, ნახეთ, ესე იგი, დღეისათვის რო ავიღოთ, არა, როდესაც ჩვენ ვამბობთ 98% და 89%, ეს არის სრულად დაზღვეული დეპოზიტები. თორე სხვა შემთხვევაში ყველა დაზღვეული არის, მაგრამ სრულად დაზღვეული არის 98 სრულად დაზღვეული. თორე ისე ყველას ვაზღვევთ. ხო, ანუ გამოდის, რომ ეს 2%-ს იმაზე მეტი აქვს და 10%-ს იურიდიული შემთხვევაში იმაზე 30000 ლარზე მეტი უდევს და ამიტომ ის დაზღვევის გარეთ ხვდება, თორე ჩვენ ყველას ვაზღვევთ, როდესაც ამ პროცენტს ვახსენებთ, ეხ კიდე ერთხელ გაუსვამ ხალხს, ეს არის სრულად დაზღვეული დეპოზიტები, ანუ ისეთი დეპოზიტები, რომლებიც არის 30000 ლარი ან მასზე ქვემოთ. ესენი არის სრულმთლიანად დაზღვეულები და ისინი რომელიც 30000 ლარზე ზემოთ არის, ისინი უკვე დაზღვევის გარეთ არის, რა თქმა უნდა. ხო, ნუ 2% ეხა ფიზიკური პირების არც თუ ისე დიდი ციფრია. ნახეთ ეხლა თუ ავიღებთ, თანხობრივად ეხლა თუ ავიღებთ. ანუ რატო გეკითხებით, იცით რაღაც ეკონომიკური სურათი რო შეიქმნას, აი მეტნაკლებად ამ აქედან გამომდინარე. სადღაც 60 მილიარდამდე არის სულ დეპოზიტები. დიახ. აქედან დაზღვეულია 10 მილიარდი ლარი. 10.5 მილიარდი ლარი. 60 მილიარდიდან კი, საშუალო ეხლა დამგვალებულად ხო, 10 მილიარდი დაზღვეულია. 10 მილიარდი, 10.5 ასე ვთქვათ. აქედან 9.5 მილიარდი არის ფიზიკური პირების და 1 მილიარდამდე არის იურიდიული პირების. იურიდიული პირების წილი არ არის დიდი დაზღვევაში. ხო, მაგრამ სამაგეროდ დანარჩენი დარჩენილი 50 მილიარდი შეიძლება ითქვას, რომ იურიდიულ პირებზე მოდის. იურიდიულ პირებზეც მოდის და ფიზიკურ პირებზეც. ხო, ანუ უფრო მეტად, უმეტესობა. კი, აი ნახეთ ეხლა თუ ვთქვათ ცალ-ცალკე ავიღებთ, სადღაც 32 მილიარდი ამ 60 მილიარდიდან ფიზიკური პირების არის. და სადღაც 27-ზე ცოტა 28 მილიარდამდე არის ანუ მდიდარი ხალხი ყოლია ეს ქვეყანაში, ესე გამოდის. ანუ ფიზიკურ პირებზე როცა საუბრობთ, რომ ამდენი 32 მილიარდი 32 მილიარდი არის ფიზიკური პირების დეპოზიტები, კი. და უფრო ნაკლები არის იურიდიული პირების არის 28, კი. ნუ ეს საინტერესო სტატისტიკაა ჩემი აზრით, იმიტომ რომ გამოდის, რომ კარგია, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს თანხა მაგალითად თუ აი თუ სტატისტიკა გაინტერესებთ, ეხლა ჩვენ საიდანაც ვაკეთებთ სტატისტიკას 2018 წლიდან 18 მილიარდი იყო სულ დეპოზიტები მთლიანად. გაზრდილია 18 მილიარდიდან გაიზარდა 60 მილიარდი. ეს რაზე მიანიშნებს? მიანიშნებს იმაზე, რომ ნუ ჯერ ასე ვთქვათ და მოხდა დაგროვება თანხების, ესე ავიღოთ, შემოსავლებიც გაიზარდა, ესეც შეიძლება ვთქვათ. პირდაპირი ბმა ზუსტად რამდენი პროცენტი არის აქ ჩვენი სისტემის ბრალი, ასე ვთქვათ, რომ ხალხმა დაიწყო დეპოზიტების ასე ვთქვათ შენატანების გაკეთება, ეს ძალიან რთული არის და პირდაპირი ბმა აქ არ არის, თუმცა ჩვენი ერთ-ერთი ფუნქციაც არის ის, რომ ასე ვთქვათ, ბანკების ნდობის ამაღლებას შევუწყოთ ხელი. და ჩვენი ასე ვთქვათ მიზნიც არის ამ ხო, მაგრამ ამ 32 მილიარდიდან ხო არ ვიცით დავუშვათ ხელფასი რამდენია დანაზოგი, ანუ შეგვიძლია ესე გავსაზღვროთ? არა, ამას ეს ეროვნულ ბანკს შეიძლება ვთქვათ ქონდეს ინფორმაცია, რამდენი არის ვადიანი დეპოზიტი, რამდენი ვთქვათ მოთხოვნამდე დეპოზიტი, ასე შემდეგ პროდუქტების მიხედვით, ამას ჩვენ არ უყურებთ, ეს ჩვენ არ გვაინტერესებს. ჩვენ გვაინტერესებს იმ მომენტში რამდენი არის დაზღვეული დეპოზიტი, რა ვალდებულებები გვაქვს ჩვენ და ასე შემდეგ. გასაგებია და საინტერესოა თავად ეხა 6-7 წლის განმავლობაში დადგა თუ არა სადაზღვევო შემთხვევა? სადაზღვევო შემთხვევა, ერთი ტექნიკური სადაზღვევო შემთხვევა იყო. ერთი ტექნიკური სადაზღვევო შემთხვევა, ეს იმიტომ არ არის, რომელიმე ბანკს პრობლემა შეექმნა. მინდა გითხრათ, რომ დღეს და თქვენც დამირწმუნებით და დამემოწმებით ამაში, რომ საბანკო სისტემა საკმაოდ ძალიან მდგრადი არის და ზუსტად კარგი არის ეს პერიოდი, აი ჩვენ როცა 2018-ში დავიწყეთ ამ სისტემის დანერგვა, ზუსტად იმიტომ იყო კარგი, რომ სისტემა უნდა განავითარო მაშინ, როდესაც თვითონ დაზღვევის სისტემა უნდა განავითარო მაშინ, როცა თვითონ საბანკო სისტემა არის მდგრადი და მყარი. აი ეს პრობლემას როცა არ ველოდებით, კი, იმიტომ რომ მომძლავრდეს სისტემა და თუ მომავალში რაღაცა პრობლემა იქნება, შემდეგ უკვე ეფექტურად მოვახდინოთ ჩარევა ამაში, მაგრამ ნუ. მადლობა ღმერთს, რომ არ არის ასეთი პრობლემები დღეს. ერთადერთი ტექნიკური შემთხვევა რაც იყო, ეს იყო აზერბაიჯანის ბანკი იყო, რომელიც აზერბაიჯანში, ასე ვთქვათ, მოხდა ამ ბანკის ლიკვიდაცია და მისი ფილიალის ლიკვიდაცია მოხდა ტექნიკურად. აქაც სულ 32 დეპოზიტორი იყო, მეტი არა და ისეთი რაც შეიძლება ვთქვათ, რომ არ ყოფილა. 32 დეპოზიტორი იმ ბანკმა ვერ გაისტუმრა, თქვენ გაისტუმრეთ? ნახეთ რა, ჩვენ ვალდებულება გვაქვს, რომ გავისტუმროთ, აუცილებლად. და როგორ ხდება, აი გასტუმრება? პირობითად, აი ადამიანს აქვს 30,000 ლარი, მოხდა რაღაც შემთხვევა, აი თუნდაც ეგეთი ტექნიკური, როგორც თქვენ ამბობთ, რამდენს აძლევს სააგენტო 30-ვეს უნაზღაურებს? არა, რამდენიც აქვს, ხო, მაგრამ უმეტეს 30-ს აქვს. თქვა თუ აქვს 15,000 ჩვენ ანუ ერთი ერთში ხდება ანაზღაურება, ის მიიღებს იმ თანხას, რაც აქვს რაც აქვს, კი, ნახეთ როგორ არის, კი ბატონო. ჩვენ ვერთვებით ამ პროცესში მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ ახლა ასებული მანდატის ფარგლები ამას გვავალდებულებს, თუ მოხდება ბანკის რაიმე მიზეზით ლიკვიდაცია. ლიკვიდაციის პროცესის შემდეგ, ესე იგი, ჩვენ გვაქვს 20 დღე გვაქვს, რომ მოვახდინოთ თანხების გაცემა, ანუ 20 დღეში უნდა დავიწყოთ თანხების გაცემა. ეხლა თუ ვიღაცა არ მოაკითხავს თავის თანხას და მოაკითხავს 25 დღეს, რა თქმა უნდა 25 დღეს ავანაზღაურებთ, მაგრამ ჩვენი ვალდებულება არის, რომ ეს პროცესი 20 დღეში, ასე ვთქვათ, მოვახდინოთ ამ თანხების გაცემის დაწყება. არა აქვს მნიშვნელობა ეროვნულ ვალუტაში აქვს თუ უცხოურ ვალუტაში, ჩვენ ლარში ვაზღვევთ, ანუ მოვახდინეთ. კონვერტირება ხდება და კონვერტირება ხდება, ესე იგი, ლიკვიდაციის დღეს არსებული კურსით და ხდება პროპორციულად. თუ ვთქვათ, აქვს დოლარშიც და ლარშიც და ევროშიც, პროპორციულად მოხდება ამ თანხების ანაზღაურება, ოღონდ მხოლოდ ლარში. და მომართვის თუ ავტომატურად? ნახეთ, ჩვენ ესე იგი ამ შემთხვევაში ჩვენ როდესაც ლიკვიდაცია მოხდება, დაიწყება, ვთქვათ, ჩვენ გვყავს აგენტი ბანკი, კანონის მიხედვით აგენტ ბანკთან ვაფორმებთ ხელშეკრულებას და აი ამ ჩვენ მერე ესე იგი ვთქვათ, მასმედიის საშუალებით ვეტყვით, რომელი ბანკი არის ჩვენი, ასე ვთქვათ, აგენტი ბანკი და იმ ბანკს მიაკითხავს, წარუდგენს თავის მაიდენტიფიცირებელ დოკუმენტებს და ბანკიდან მოხდება ამ თანხის ანაზღაურება. ან გადარიცხვათ მის ანგარიშზე. დროში გაწელილი პროცესი არ არის? დროში მთელი სისტემის ეფექტურობა ის არის, რომ ჩვენ მკიციერად მოვახდინოთ ამ თანხების ანაზღაურება, რომ არ მოხდეს, ასე ვთქვათ, ერთგვარი დომინოს პრინციპი, რომ იმ წუთშივე, ესე იგი, მეხანძრის როლი ვითამაშოთ და თუ რაიმე პრობლემა არის, რომ ის იმ წუთშივე ჩავარდოთ. აი VTB ბანკის შემთხვევა როცა იყო, მაშინ როდესაც სანქციები, აი ეს თქვენგან გამიჩნეულია, ხო, ეს არ ეხება, ეს VTB ბანკის ლიკვიდაცია არ ყოფილა, ის უბრალოდ აქტივები და ვალდებულებების გადაბარება იყო და ამ შემთხვევაში არ. ანუ VTB ბანკის ეხლა, ანუ VTB ბანკის ლიკვიდაცია არ მომხდარა. ამიტომ თუ ლიკვიდაცია არ ხდება, ჩვენ იქ არ მოქმედებთ. გასაგებია, ანუ მხოლოდ ეს შემთხვევა იყო საუბარი, თქვენ თქვით ასევე, რომ საუბარია მანდატის გაფართოებაზე. აი, რას გულისხმობთ უფრო დაწვრილებით რო აგვეხსნათ? ეხლა ეს რამდენად მანდატის გაფართოება არის ამ ეტაპზე ვერ ვიტყვი, დიდად ვერ დავარქმევდი ამას მანდატის გაფართოებას, თუმცა ფუნქციებში ჩვენ კანონში შევიდა ცვლილება და მოგვეცა უფლება, რომ სარეზოლუციო ფონდი ვმართოთ, ანუ გადმოგვცეს ეროვნულმა ბანკმა თავისი სარეზოლუციო ფონდი. სარეზოლუციო ფონდი არის ფონდი იმისთვის შექმნილი, რომ სარეზოლუციო ჩარჩო არ აქვს შექმნილი, არ არსებობს, ასე ვთქვათ, ეროვნული ბანკის მიერ არის შემუშავებული ეს სარეზოლუციო ჩარჩო და ასე იგი აქვს შექმნილი არის ფონდი. ანუ ეს სარეზოლუციო ჩარჩოც რო განვმარტოთ, რას ნიშნავს მსმენელისთვის, ანუ ისიც იგივეა, როცა ბანკს დაუდგება შემთხვევა? ლიკვიდაციის შემთხვევა არა, ეს არის მანამდე, სანამ ლიკვიდაციის შემთხვევა მოხდება, ვთქვათ, თუ ბანკს აქვს რაიმე პრობლემები და შეექმნება გადახდის უნარობის საკითხი დადგება, მაშინ ეროვნულ ბანკს აქვს უფლება, რომ ჩაერიოს ამ პროცესებში, მართოს ეს პროცესი, აი ამას გულისხმობს რეზოლუციის და ეს თქვენ გადმოგეცემა და დეპოზიტების სააგენტო მართავს? ნახეთ, თვითონ პროცესი არ ეს ეროვნული ბანკის მანდატი არის, ასე ვთქვათ, თვითონ სარეზოლუციო პროცესის მართვა ცალსახად ეროვნული ბანკის მანდატი არის, ჩვენ ამაში არ ვერევით. მაგრამ ეს ფონდი რომ შეიქმნა, ამ ფონდში გარკვეული თანხები შემოდის და აი როგორც ჩვენ ფონდს ვმართავთ ვთქვათ და იქ ვაგენერირებთ შემოსავლებს, ანალოგიურად შეიძლება რომ დაგენერირდეს შემოსავლები სარეზოლუციო ფონდის შემთხვევაში, რომ ეს სარეზოლუციო ფონდის თანხების განთავსება მოხდეს ფასიან ქაღალდებში, ვთქვათ, ხო? აი ამის გადმოცემა მოხდა ჩვენზე. ანუ ორი ფონდი იქნება? ეხლა ორი ფონდი არის, ერთი არის დეპოზიტების დაზღვევის ფონდი, რომელიც ჩვენი ფონდი არის, ასე ვთქვათ, დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო მართავს მთლიანად. ეს 310 მილიონი. ეს 310 მილიონი. მეორე ფონდი არის სარეზოლუციო ფონდი. აი ეს სარეზოლუციო ჯერჯერობით მცირე თანხები არის, იმიტომ რომ სულ 2025 წლიდან დაიწყო ამ ფონდში შენატანების გაკეთება. იგივე პრინციპით შედის ამ ფონდშიც? დაახლოებით იგივე პრინციპით შედის. ნუ ამას ეს ცალსახად ეროვნული ბანკის მხარე არის, უბრალოდ იქ აკუმულირებული თანხები შეუძლია ეროვნულ ბანკს რომ გადმოგვცეს ჩვენ ინვესტირების მიზნით შემდგომში. ვინაიდან ჩვენ. ჩვენ ფონდის ინვესტირებასაც ვახდენთ. პარალელურად ეროვნულმა ბანკმა გადმოგვცა თავისი ფონდი, რომ ჩვენ ეს ფონდიც ვმართოთ, რომ დავაგენეროთ შემოსავლები. ხო, ანუ ესე იგი ფინანსებთან გაქვთ წვდომა და სხვა მეტი არაფერთან. სარეზოლუციო საკითხებთან სხვა ჯერჯერობით მართვის საკითხებთან არა, უბრალოდ ფინანსურ გაზრდით დეპოზიტების დაზღვევის სისტემის როგორც ფინანსური უსაფრთხოების კომპონენტის როლს და მნიშვნელობას თქვენ თქვით. ეს მომავალში თუ ჩვენ ვთქვათ, კიდე სხვა მანდატი გავაფართოვეთ. ეხლა ჩვენი მანდატი ეხლა დღეს არის ესეთი ტერმინი არის simple pay box-ი, ანუ მარტივი pay box-ი, ანუ მხოლოდ და მხოლოდ ბანკის, ესე იგი ლიკვიდაციის შემთხვევაში ვახდენთ თანხების ანაზღაურებას, მაგრამ პრაქტიკაში და არსებობს სხვადასხვა მანდატები, ანუ Paybox Plus-ი, ესე რომ ვთქვათ, ის მანამდე შეიძლება ჩაერიოს, შეიძლება სარეზოლუციო ფონდის ში მიიღოს მონაწილეობა დეპოზიტების დაზღვევის ფონდმა, ეს მსჯელობის საკითხია, ჯერჯერობით შეთანხმება არ არის მიღწეული. ჯერჯერობით არ არის, ეხლა ამას საკითხთან ვეცნობით ჩვენ საზღვარგარეთის, ესე იგი სხვა ქვეყნების საუკეთესო პრაქტიკას და ამის შემდეგ თუ ვთქვათ, მივიღეთ გადაწყვეტილება და მანდატის გაფართოებაზე ვიზრუნეთ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ როლს გაზრდის ფინანსურ სტაბილურობაშიც. ევროპულ სტანდარტებზე იყო საუბარი, ანუ როდის ეს თქვენ თქვით რომ 150 ქვეყანა თქვით, ხო? თუ არ მეშლება, სადაც მუშაობს ეს, ანუ თქვენი ასე ვთქვათ სისტემაც ანალოგია ევროპულის, თუ არის კიდე დარჩენილი რაღაც, რაც საჭიროა რომ დაიხვეწოს და ბოლომდე მივიდეს? პრინციპები რაც არის, ეს საერთაშორისო პრინციპები არის და ამ პრინციპებით მოქმედებთ, დაზღვევის საერთაშორისო პრინციპებია. ჩვენ ეს, ესე იგი, ევროპასთან ვალდებულებაც გვქონდა ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარეც. ევროპაში ეხლა 100,000 ევრო არის ზღვარი დაზღვევის. ყველასთვის? ყველასთვის, კი. ანუ ყველა ქვეყანაში თუ ინდივიდუალური? ყველა 100,000 ეს არის ერთი სტანდარტი, 100,000 ევრო არის, ასე ვთქვათ, სადაზღვევო ზღვარი. მაგრამ 100,000 ევრო ჩვენთვის ამ ეტაპზე არ არის, ასე ვთქვათ, რელევანტური ამის მიღება, თუმცა ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ გავზრდით ზღვარს და ვნახოთ როგორ იქნება, ალბათ როდესღაც ჩვენთანაც იქნება, ვთქვათ, 100,000 ევროს ექვივალენტი ლარებში, მაგრამ ნუ ეს ძალიან დიდი ხნის პერსპექტივა არის, ვნახოთ როგორ იქნება, როგორ გაიზრდება ჩვენი დანაზოგები. თუმცა 30,000 ლარიც არ არის პატარა თანხა, იქიდან გამომდინარე, რომ 98% სრულად არის დაზღვეული. კიდე ამ ციფრების გარშემო ვარ, იმიტომ რომ აი მართლა მე მეგონა რომ რატომღაც რომ იურიდიული პირების უფრო დიდი იქნებოდა, ვიდრე აღმოჩნდა რომ ფიზიკური პირები. ძალიან კარგია, ესე იგი ადამიანებს აქვთ დანაზოგი და აქვთ დავუშვათ ხელფასები და ასე შემდეგ. კი ბატონო. ევროპული სტანდარტები კიდევ რა შეიძლება, ანუ კიდე გარდა იმისა ზღვარი, აი მართვის სისტემა თვითონ ევროპული სტანდარტით ხდება? დაახლოებით, ეხლა რა თქმა უნდა რაღაც გარკვეული ქართული სპეციფიკები გათვალისწინებული არის აქ, ჩვენ საკმაოდ იქიდან გამომდინარე რომ პატარა მანდატი გვაქვს, თვითონ სააგენტოც არ არის დიდი. ევროპაში სხვადასხვა მანდატები აქვს, შეიძლება ესე იგი მანამდეც ხდებოდეს ჩარევა, სანამ ლიკვიდაციას ზე წავა ბანკი, ვთქვათ და მანამდეც ერეოდეს და ნუ მანამდე აქ ეროვნული ბანკი მანამდე ეს აქ ეროვნული ჩვენთან ეროვნული ბანკის შეიძლება რომ დავუშვათ თქვენც ჩაერთოთ ამ პროცესში. თვითონ მართვაში არ მგონია, ანუ შეიძლება იქ რაღაც გარკვეული ფუნქციები, რომ ჩვენი ფონდით მივიღოთ მონაწილეობა იმ ფონდის დაფინანსებაში, აი ასეთი საკითხები, თორე ისე რომ ვთქვათ რეზოლუციის ფუნქციები გვქონდეს ჩვენ, ეს არ განიხილება. აი მაგალითად ევროპის ზოგიერთ ქვეყანაში არის რომ რეზოლუციის ფუნქციაც აქვს, მაგალითად დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოს. ნუ სააგენტო შეიძლება არ ერქვას კორპორაცია ან ასე შემდეგ, მაგრამ ნუ იგივე ტიპის დაწესებულებას. გასაგებია. და ან ლიკვიდაციის პროცესშიც იღებდეს მონაწილეობას. ჩვენ ლიკვიდაციის პროცესში არ ვიღებთ მონაწილეობას მაგალითად. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ თანხების ანაზღაურებას ვახდენთ. და აი ამ ყველაფერს საბოლოოდ რომ მივიდეთ დავუშვათ ამ სტანდარტებამდე, რა არის საჭირო ამისთვის, ანუ ჩვენი კანონმდებლობის კიდევ უფრო დახვეწა და რესურსები თუ უბრალოდ ჯერ არ არის მზად სისტემა ამისთვის? არა, მზად სისტემა არა, ეს გააჩნია თვითონ როგორ არის მოწყობილი ხა ჩვენ შეიძლება საერთოდ არ მივდიოდეთ აქეთკენ, ხო? ანუ შეიძლება ჩვენ გვქონდეს გადაწყვეტილება მიღებული, რომ ჩვენი მანდატი საერთოდ არ გაფართოვდეს და იყოს ეს ასეთი სისტემით იმუშაოს, ეს მაინდამაინც რომ რაღაც მანდატი გაფართოვდეს, ეს არსად არ არის ჩადებული, ასე ვთქვათ. თუმცა ამას საკითხზე ვფიქრობთ და კანონმდებლობას რაც შეეხება სრულყოფილია თუ საჭიროა ამას გარკვეული ცვლილება, თუნდაც ამ მანდატის გაფართოება სჭირდება კანონში ცვლილებები? თუ მანდატი გაფართოვდა, რა თქმა უნდა, ცვლილება დაჭირდება, მაგრამ იმ კუთხით რა მანდატის ეხლა გვაქვს, შეგვიძლია შევთვალოთ, რომ სრულყოფილი არის კანონმდებლობა. კარგით და 2025 წლის გეგმები, ანუ რა არის, ანუ როგორც აღმოჩნდა 2004 წლის ანგარიში რო გადავხედე, საკმაოდ წარმატებული წელი იყო. კი, შევეხებით 2004-საც, კი, ნუ პირველი რაც იყო ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი ეს იყო ზღვის გაზრდა 30,000 ლარამდე, რაც აღვნიშნეთ უკვე. მეორე საკითხი იყო, რომ მეორე ესეთი აღსანიშნავი მოვლენა ჩვენს სააგენტოს ისტორიაში იყო, რომ პირველად ჩავატარეთ საკმაოდ დიდი კონფერენცია, საერთაშორისო კონფერენცია და 30 ქვეყანაზე მეტი ქვეყანა იღებდა, 30-ზე მეტი ქვეყანა იღებდა მონაწილეობას, 80-ზე მეტი დელეგატი იყო, ასევე იყო IMF-ის წარმომადგენელი, იყო EBRD-ის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ ამ კონფერენციას. კონფერენციის თემა იყო ზუსტად დეპოზიტების დაზღვევა და სარეზოლუციო დეპოზიტების დაზღვევის როლი, ვთქვათ, რეზოლუციის პროცესში. ეს ზოგადად პოპულარული თემა არის დღეს სხვა ქვეყნებშიც მუშაობენ ამ საკითხებზე და საკმაოდ კარგი გამოხმაურება გვქონდა ამ კუთხით. ძალიან წარმატებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ წარმატებულად ჩავატარეთ ეს კონფერენცია. ჩვენ ვართ საერთაშორისო ორგანიზაციების წევრებიც, ვინც ამ კუთხით მუშაობს, ეს არის პირველ რიგში აღვნიშნავდი აიადი, ეს არის მძღვეველთა საერთაშორისო ასოციაცია, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით მოქმედებს და თითქმის ყველა ასე ვთქვათ, დეპოზიტების დაზღვევის სისტემა არის აი ამ საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი. ამ საერთაშორისო ორგანიზაციის ეგიდით ჩატარდა, რა თქმა უნდა, ეს კონფერენციაც და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ საკმაოდ წარმატებული და კარგი გამოხმაურება გვქონდა. რაც შეეხება 2025 წლის გეგმებს? 2025 წლის, მე როგორც გითხარით, ყოველ შემთხვევაში ზღვის გაზრდასთან დაკავშირებით სიახლეები არ გვექნება. გავაგრძელებთ, ასე ვთქვათ, მუშაობას იმ კუთხით, რა კუთხითაც ეხლა გვაქვს პრიორიტეტები დასახული, მოახდენთ, რა თქმა უნდა, ინვესტირებას, ასევე ვთქვათ, გვინდა რაღაც პროგრამასთან დაკავშირებული უფრო დავხვეწოთ ჩვენ პროგრამაც გვაქვს, პროგრამული უზრუნველყოფის საკითხები გვაქვს ეხლა დღის ეს რიგში, რომ უფრო ვთქვათ, ვითარდება, რა თქმა უნდა, ეს დინამიურად და ჩვენც და რამდენი ადამიანი მუშაობს სააგენტოში? ჩვენთან სააგენტოში სულ ვართ შტატით ხუთი. ხუთი ადამიანი. ანუ ხუთი ადამიანი მართავს 300 მილიონს? კი. საინტერესოა, გავაგზავნოთ ეგ. კი, ეს კონცეფცია ესეთი ავიჩიეთ, რომ მცირე რესურსებით ეფექტიანი ფუნქციონირება იყო პირველ, როცა ჩამოყალიბდა ეს სააგენტო, აი ეს იყო მიდგომა, რომ ეს ყოფილიყო. პატარა სააგენტოა საკმაოდ, მაგრამ დიდი მიზნებით, კი და საკმაოდ ეფექტიანადაც ვუმკლავდებით მე მგონი ამ მიზნებს. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან თოდუა იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით დავბრუნდები. მადლობა. მადლობა.